არსებობა სულ მექნება. მაგრამ ფორმაში სულ ვიქნები. აი ძალიან ისე რაღაც სიმბოლურად ახსენეთ აფხაზეთი და სოციალურ ქსელში ძალიან პოპულარული გახდა ერთი აფხაზი მებრძოლი, რომელიც გიწევთ სხვადასხვა რაღაცეებს წერს და სხვათა შორის ბევრმა ქართველმა დაუწერა მათ ვაღიარებ და მეც უკვე ვეღარ შევიკავე თავი, როდესაც კი და რა უნდა? მოდი თავდაბლობას გამოვიჩინე. ეს აფხაზი საერთოდ არავინ არ არის, რეიტინგი რო ავიღოთ ჩემი და იმისი არის უბრალოდ სასაცილო. არც ისეთი მებრძოლია, აქ არის უფრო პრინციპის ამბავი. მე არ ვიცოდი ვინ იყო, ვიმყოფებოდი ანტალიაში შეჯიბრზე, უნდა მებრძოლა თურქმენთან, იქ ჩავედით კიდე სხვა სპორტსმენი მყავდა, წაყვანილი ამ აფხაზთან უნდა ებრძოლა. ჩვენ არ ვიცოდით რომ ეს აფხაზი იყო საერთოდ. აწონვები შედგა ყველაფერი და შევატყე რომ ორგანიზაციას თანხა არ ქონდა. უფრო სწორად მითხრეს, მე თურქული კარგად ვიცი. როცა უთხარი რომ თანხაზე რა ხდება მეთქი რა, ესე თანხები არა გვაქვს. არა და თავის სპორტსმენებს, თურქ სპორტსმენებს და ერაყელ სპორტსმენებს თანხები წინასწარ მისცეს. აქცენტი იყო ჩვენზე, ქართველებზე მარტო. ეხლა მე იმას არ ვამბობ, რომ თურქებმა გააკეთეს ეს. თვითონ ორგანიზატორებმა რაღაც ესეთი ის იყო. ჩვენ ვუთხარით, რომ თანხას თუ მოგვცემთ, გავალთ ეხლა პატარები ხო არა ვართ, იქიდან აქ ჩამოვედით, თან კოვიდი ახალი დამთავრებული იყო. და ისეთი აბუჩი საუბარი წავიდა, უკვე ამან გამაღიზიანა მე რა, იქ საერთოდ არავინ არ ეკითხებოდა, ის ადამიანი ჩაება. ერთ სიტყვით ბრძოლები არ შედგა, მერე მოიმიზეზეს ვითომ რაღაც კოვიდი აღმოაჩნდა, იქ სპორტსმენებს გადაგვიყვანეს, გადმოგვიყვანეს და ჩვენ სასტუმროში ავედით, ველოდებოდით უკვე თვითმფრინავი გამოფრენას და რაღაც შემთხვევით ვიდეო ვნახეთ, რომ აფხაზები რინგზე ავიდნენ და რაღაცას ზეიმობენ და რო დავხედე ეს აფხაზი იყო. ეს უკვე რო მივხვდი რომ ეს იყო ხო, რაღაც აფხაზეთის ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის რაღაც ჯილდო გადასცეს, რომ ქართველი დაამარცხა. ქართველი ვინ დაამარცხა? ერთი მე ვიყავი ქართველი და კიდე ჩემი მეგობარი იყო, ვისთანაც უნდა ებრძოლა. მეთქი არავის არ უჩხუბია. ნუ უკვე რო გავედი, ეს გავედით დაშლილი იყვნენ ბარში იჯდნენ და მივედი, ეს თვითონ მოვიდა ეს და მეო ძალიან ნაწყენი ვარო, რომ თქვენ არ იბრძოლეთო რა. მეთქი შენ აფხაზი ხარ მეთქი? კი, აფხაზი, თურქულად როგორ ლაპარაკობ მეთქი რა და მამაჩემი, პაპაჩემი იქიდან წამოვიდა, კი არ წამოვიდა, მე ვუთხარი გამოიქცა მეთქი და პაპაჩემი იქ დარჩა მეთქი რა. ნუ აბსურდია ესე იგი. ხო, იქ. და უბედურობა ის არის, რომ არც თურქეთში გაჩერდა და გაიქცა გერმანიაში. და ხან გერმანიის დროშით გამოდის, ხან თურქეთის დროშით გამოდის და როცა უნდა აფხაზეთის დროშით გამოდის რა. ვეუბნები ხოლმე რა ხშირად, რომ შენ არც აფხაზი ხარ, არც თურქი ხარ, არც გერმანელი ხარ, შენ თვითონ არ იცი რა. მასთან შესახვედრად. მოვიდა მითხრა, ვიბრძოლოთო, აგერ სურათი მაქვს გადაღებული რამდენიმე, დავგეგმეთ, სიტყვა დავდეთ, რომ 105 კილო უნდა გამეკეთებინა, 105 კილოს გააკეთებდა, თუმცა 120 კილომდე შემიძლია ვიყო. მე ვეუბნები სულ ყოველთვის ერთ რაღაცას. მითხარი დღე, რიცხვი და მოვდივარ. მეც არ ვეუბნები. თანხა არ მინდა, მე ვუთხარი, ჩემი ფინანსებით ჩამოვალ. თუ შენ ვერ აკეთებ ამას, აგერ არის გიორგი კაბულაშვილი, ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტი, იმაზე მეტ თანხას მოგცემ, ვიდრე შენთვის ოდესღაც მოუციათ. არასოდეს არ ამბობს კონკრეტულს. ეხლა ფინეთში რომ მოვიგე, მაშინ გამოჩნდა ასპარეზზე, გააქტიურდა, ამას მგონია რომ ეხლა ის რახან ფინელთან სამი რაუნდი ვიჩხუბე, ამასთან გამიჭირდება. აი პირობას ვდებ მთელი ქართველი ერის წინაშე, სამი რაუნდი უნდა ვებრძოლო. ეგრევე არ დავამთავრებ. მაგრამ უნდა ცემოთ სამი რაუნდი უნდა ვცემო და უნდა ვეძახო გაბისკირია, მამია ალასანია და შარტაო და ყველა დაღუპულის გვარი და სახელი. აი თუ მაგრამ არ იბრძოლებს არასოდეს. ეს არ არის მებრძოლი, ეს არის მშიშარი. სინამდვილეში გაგირდით. აი მე ვამბობ რომ ეს არ იბრძოლებს, ეს არის ტყუილად ანუ როგორც ბევრი გვინახავს კლავიატურის ესე იგი მგელი. კლავიატურის ლომი აფხაზია რა. თვითონ ამბობს რომ ყველაზე დიდი აფხაზი ვარ და ყველაზე პატარა ქართველი მეჩხერები. პირდაპირ ეთერშიც მიღებულია გამოწვევა და მე მგონი ძალიან კარგი ორთაბრძოლა დაიგეგმა ბატონი შოთასგან, თუ აქვს რა რაიმეს თავი, ასე ვთქვათ, ჩვენც კულტურულად ვიტყვით.